ოფიციალურად ლევან ბეჟაშვილს ჯერ არ დაუდასტურებია გეგმავს თუ არა დაზარალებული კახეთის რომელიმე რაიონში მაჟორიტარად კენჭისყრას, თუმცა გადადგომის მიზეზად მას სწორედ კახეთის სტიქია დაასახელა. ლევან ბეჟაშვილი თანამდებობიდან დღეს გადადგა. ვინ გახდება კონტროლის პალატის იგივე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ახალი ხელმძღვანელი? ბეჟაშვილის შემცვლელის ვინაობა ჯერ არ სახელდება, თუმცა ერთადერთი ვისი კანდიდატურაც მედიაში ვრცელდება ზურაბადაიშვილის პროტეჟე ნათია მოგელაძეა, რომელმაც სახელი მოქალაქეების 5-საათიანი ჯვარედინი დაკითხვებითა და მათზე ფსიქოლოგიური ზეწოლით გაითქვა. მიიღე გადაწყვეტილება, დავტოვო თბილისის კომფორტული მაღალი თანამდებობა და გვერდში დაუდგე ჩემს კახეთს, ჩემს კახელებს და ჩემს მეგობრებთან ერთად ჩემი მომავალი საქმიანობა დაუკავშირო გაჭირებაში მყოფ ხალხზე ზრუნვას. თანამდებობიდან წასვლის მიზეზი ლევან ბეჟაშვილმა ორი სიტყვით ახსნა: შინაგანი განცდა და ვალდებულება. მისი თქმით, სწორედ ამას გრძნობდა სტიქიისგან დაზარალებული კახელი გლეხის მიმართ ლევან ბეჟაშვილი, როდესაც ყოფილი კონტროლის პალატიდან წასვლას გეგმავდა. ჩემი შინაგანი განცდა და ვალდებულებაც არის, რომ დღეს ამძნობედობის ჟამს გვერდში დაუდგე ჩემს კახელებს და დავეხმარო მათ სტიქით მიყენებული ზარალის დაძლევაში. რას ფიქრობენ ის ადამიანები, ვის გამოც ბეჟაშვილის თქმით მან თანამდებობა დატოვა? მეცხრე არხი კახეთში სტიქიის დროს დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებმა მარც ბეჟაშვილის გადაწყვეტილების შესახებ იცოდნენ რამე და ისიც ძნელად გაიხსენეს, რომ ყოფილი კონტროლის პალატის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი, მათი ასევე ყოფილი გუბერნატორი იყო. არა, მგონია ძლიერი კანდიდატი იყო, სამწი არ მახსენდება მე რამე ჩვენს რაიონს ყოველ შემთხვევაში დაკავშირებული რამე მისი გაკეთებული საქმე. შეიძლება ბევრი რამე გააკეთოს კარგი. ისე მაგის გაკეთებული საქმე ჩვენ პირადად არაფერი არ დაგვინახია. ის რომ ლევან ბეჟაშვილი კახელ გლეხზე ზრუნვისათვის მიდის თანამდებობიდან მხოლოდ ერთი მიზეზია. იმავე ბრიფინგზე უკვე ყოფილმა თავმჯდომარემ მეორე მიზეზიც დაასახელა: პოლიტიკაში წასვლა. ამ გადაწყვეტილების პრაქტიკულად ბრუნდები პოლიტიკაში, ადგევანდელი გადაწყვეტილება მე მომცემ საშუალებას ნებისმიერი პოზიციიდან დავეხმარო ჩემს კახეთს, ჩემს კახელებს. გავრცელებული ინფორმაციით, ლევან ბეჟაშვილი სიღნაში მაჟორიტარობის კანდიდატობისათვის იბრძოლებს ნაციონალური მოძრაობიდან. ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ ის კონკურენტულ არიანობაში. ჩატარდეს ნორმალური, თავისუფალი, დემოკრატიული არჩევნები. მოყავთ ხალხი ტერორში, შიშის ქვეშ, ეშინიათ ხალხს მოსვლა, გადასარევათ ვიცი მე ხალხის განწყობა და პირობას გაძლევთ, რომ 5% ვერ წაიღოს. მილიონობით ლარის უკანონო ჯარიმა, ყადაღადა უკანონო დაკავებები. სწორედ ეს ასოციაცია უჩნდებათ პოლიტიკოსებს ლევან ბეჟაშვილის 4-წლიან მოღვაწეობაზე. კახაკუკავას თავისუფალი საქართველო ლევან ბეჟაშვილმა გადადგომამდე რამდენიმე დღით ადრე დააჯარიმა. ბეჟაშვილი აპირებს სიღნაღის არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, თუმცა ბუნებრივია ეს ვერ გაათავისუფლებს მას იმ პასუხისგებლობისაგან, რაც ხდებოდა ბოლო თვეების მანძილზე, როცა მიდიოდა ღია რეპრესიები, ღია რეკეტი რეალური ოპოზიციური ძალების წინააღმდეგ და როგორც ბოკუჩავა, როგორც მოგელაძე, ისე ბეჟაშვილიც ბუნებრივია ამაზე არის პასუხისგებელი. ბეჟაშვილი პერნათლთ ასრულებდა დავალებას, მაგის ნათელი მაგალითი არის ყველა ის დაჯარიმებული პირი, რომელიც შეიძლება ითქვას მხოლოდ და მხოლოდ ბეჟაშვილის უშუალო გადაწყვეტილებით დაჯარიმდა და არა კანონის საფუძველზე. რის გამო გადადგა ოპოზიციაში დაზუსტებით არიციან, თუმცა კარგად ახსოვთ, როგორ დაიწყო მისი კარიერა. ლევან ბეჟაშვილმა კარიერა შინაგან საქმეთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში გამომძიებლის თანაშემწის თანამდებობაზე დაიწყო. შემდეგ ის საქართველოს პარლამენტის აპარატში სხვადასხვა თანამდებობა იკავა. 2003-2004 წლებში ბეჟაშვილი იუსტიციის მინისტრის მოადგილე დაინიშნა. 2004-2008 წლებში კი იყო პარლამენტის წევრი. 2008 წელს რამდენიმე თვის განმავლობაში იყო საქართველოს პრეზიდენტის რწმუნებული კახეთის რეგიონში. 2008 წლიდან ლევან ბეჟაშვილი კონტროლის პალატის თავმჯდომარე გახდა. რამდენიმე თვის წინ უწყება სახელი შეეცვალა და ამჟამად სახელმწიფო აუდიტის სამსახური ჰქვია. ჯერჯერობით არ არის ცნობილი, ვინ შესვლის ლევან ბეჟაშვილს, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით ამ თანამდებობაზე ნათია მოგელაძე დაინიშნება, რადგან ხელისუფლების თქმით საკმაოდ კარგად ართმევს თავს ნათია მოგელაძე ოპოზიციური პარტიებისა და მოქალაქეების დაჯარიმებასა და დაყადაღებაში.